ჩვენს გუნდში ნერვები არ გვჭირდება. თუ რა თქმა უნდა არ გინდა, რომ ატაროთ ჩვენი სპორტული ჩანთები და შეასრულოთ ჩვენი საშინაო დავალება ჯანდაბა. თქვენ ხართ ყველაზე ლაჩარი ჩოგბურთელები, ვინც კი ოდესმე მინახავს. ნაის, ნახე რა კარგი სურათია. აუ, მაგარი სურათია. ბუშტო, რა ჯანდაბას უყურებ? წადი აქედან. შენი კიკინები უცნაურია, ნაის. ისევე როგორც სურათზე. ჰეი, მოიცადე ბუშტო. წადი და ახალ მოიტანე რძის შეიქი. ხალხისთვის. დროზე. მოიცადე რა, მინტანი ვარ? ატექი და თავად მოიტანე რძის კოქტეილი ქაფით. ჰეი, ბუშტო, გაგიჯდი? გაგიმართლა, მე არ მინდა ქაფიანი რძის კოქტეილი. ახლა წადი აქედან. შენ თვითონ წადი აქედან, გაიგე? მეგობრებო, სად არიან ეს ჩოგბურთელები? ფაზლ, ვიცი სადაც. სად? ჩოგბურთის მოედანზე იქნებიან. რა ჭკვიანი ხარ, მე მეგონა რომ ფეხბურთს თამაშობდნენ. ისინი ჩოგბურთელები არიან. მოდით დაველოდოთ მათ სპორტულ დარბაზის გარეთ. ხო, არის მოქცევით. ნაის, გინდა ჩემს პიცებს შეეხო? შენ თვითონ შეეხე შენს პიცებს, კარგი? კარგი, კამილი, ძალიან სერიოზულად უნდა დაგელაპარაკო. მილანა, რამე ხომ არ მოხდა? კარგი, მოდი ვისაუბროთ. ახლა მითხარი, გინდა ჩოგბურთელებს დავუახლოვდე? მე? საერთოდ არ მაინტერესებს მე ისინი. არ გაინტერესებს? მაშინ ვინ გაინტერესებს? მე ვიცი ვინც აინტერესებს. ჰალკ, შენ არ გელაპარაკები. ისე მაშ ვინ გაინტერესებს? მილანა, ცუდ ფეხზე გაიღვიძე? შველიერ ფეხზე ავდექი. ვინ გაინტერესებს მეთქი? მილანა, მე შენ მაინტერესებ, მხოლოდ შენ. ო, მილანა, ის შენზე ლაპარაკობს მთელი დღე. არ გაინტერესებს ჩოგბურთელები? არის ისეთი ვინმე, ვინც მოგწონს, მაგალითად შავღრემანი ან ქერა. მილანა, მე არ მჭირდება ეს ჩოგბურთელები. რატომ მერჩი? დავშვირდი რა. ოჰო, მაშინ შენ ხარ საუკეთესო ბიჭი მსოფლიოში. გოგოებო, ყველაფერი გასაგებია. რა იყო ეხლა ეს ყველაფერი? ეჭვიანობა, მეგობრებო, ეჭვიანობა. როცა გოგოები გეყოლებათ, გაიგებთ. ახალი აზრები მაქვს ჩოგბურთელებთან დაახლოების შესახებ. ოღ, თუ ნაისი არ ჩაერევა, მაშინ ორს, ან შეიძლება სამსაც დავუახლოვდე. შენს ოცნებებში, ძმაო, მეც ამ თამაშში ვარ. ჩოგბურთელი გოგოები. ბუშტო, გამარჯობა. ივან, რა გინდა? ყოველთვის ცუდ დროს რატომ მოდიხარ? ბუშტო, დავდოთ მსონი, რომ სამის დათვლამდე შენ ჩაჯდომას ვერ გააკეთებ. დილან, ძალიან ბევრ ხაბარს გითხულობ?